დანინა. აუ, ჩემი კაი, როგორ გამიტარა საკამე? 1000 დამახია შინელი დღე მაქვს რა. ის ტანკურტო მოკაცი კიდე, რა გამიჩალიჩა. ამაზე საშინელი რაღა უნდა მომივიდეს ვაფშე. შედი შლა უცნობო. Oh my god, man. ვაუ. კიდე 201 და PlayStation-ის ფულით შეიკვრება. PlayStation-ს ახლა ვიყიდი. წაი დავეგდები. სიზმარში მე არ დამადგებდი. თან წაიღე. ტურამ, ტურამ. ტურამ, ტურამ. შენც ბიჭო. შემოვდივარ შენ სიცოცხლეში! მოდია! დაიძინე პატარა, გადავადი გადარა, სასახოდი ბიჭო. დათასუნები. ვა, რა ხდება? ეს ყველაზე უცნაური სველი სიზმარია, რაც კი ოდესმე მქონია. პოლიკ, რა საზიზღარი ხარ, ეს სველი სიზმარი არაა, გენიოსო. ისევ თამაში მოგვიწევს. მერე რა ვთქვი აბა? გუშინ მამა ჩემი ეუბნებოდა დედაჩემს, რომ მორჩი ბუტიაობას და შემირიგდი, თორე სველი სიზმრები დამეწყო. დედაჩემს რო ვკითხე, ასე მითხრა სველი სიზმრები ისაა, მაშინ რომ გელი ხო არ გეშალება? ღმერთო, რა იდიოტი ხარ. გეშალება. ისე ჩვენ თავი ძლიერად ვიჩქმიტოთ, იქნებ გამოგვეღინძოს. ეგ ყველაზე იდიოტური აზრია, რაც კი მსმენია. გაიოს სიზმრებში კიდევ უფრო დებილი რატო ხარ? რავი, უბრალოდ დახმარებას ვცდილობ. თქვენი აზრით ამჯერად რისი თამაში მოგვიწევს? რავი, მე მეგონა ისე მგელი გამოგვეკიდებოდა ან რამე. იმედია ბირჟავიკები არ იქნებიან. ამიდია ხარ, ჰა? ბირჟავიკებს. რა გაუტრაკე შენ კიდე ამ ბირჟავიკებს რა დაგიშავეს? რა დამიშავეს? ზიან იქ სადღაც ჩაცუცქულები, გაივლი ფეხით ან მანქანით გადახედავენ ერთმანეთს, მერე ერთი კითხავს ეს ვინ იყო, მერე მეორე იტყვის რავი მაგის დედაც შეუტყერო და რისთვის გაგინეს კაცმა? რა აი პოლი კაჩე. ხო იცი სადაც ვარ, ყურადღებით ვიყოთ. მე იმის მეშინია ახლა მგლის მაგივრად ზომბი ინდაურები არ გამოგვეკიდონ. გაიოს 10 მეტრის მოშორებით დადექი და იქიდან იფიქრე ძაართხო. ისე ძოჟრაჟი აქ საიდან გაქვს? რავი, მამასთან ერთად გავიძინე და ალბათ მაგიტო. ალბათ წამოვხვა. აუ, ჩემი კაი, კიდე ამ სიზმარში რატო ვარ სიმონ? აი დიდი ბარათები ხო დავწვით არა? მაქვს იმიტომ ვართ რომ რას იგინები ბიჭო, შეიძლება ვიღაც ბარათი არ დავწვავთ. უნდა იგინებოდი. ვიას გაზო? ო, კაი რა. ვიღაც ვიღაცებს. აბა შენ რა სიტყვი? ო, კაი, ხო, მე არ დამიწვია, მერე? ვარგისო შენ შენ ხო არა გაგ ბიჭო, რატო არ დაწვი? გამოიშტერე თავს. იმიტომ რომ ფინანსურად გავთვალე, რო დამეწვა, მერე აღდგენა ხო უნდა გამეკეთებინა და აღდგენა რა ჯდება, იცი? 60 თუ 70 ლარი. 70 ლარი რამდენი ლიტრი ღვინოა? არა, ნუ არის კი მაგაში ლოგიკა. და ახლა რა ვქნათ? ისე მგელი უნდა გამოგვეკიდოს? სტანო ბიჭებს. ვაი, რა ვახარ? ნიუტონ რა ვახარ? რა დაიფრიე? რა რა ჩალიჩო ძმაო, ვერ ხედავ რა მთელი მანქანა ავაგდე. მანქანა რად გინდა კაცო? რა რა თმინდა ძმაო დაჭექი კაცო, მანქანით ვიარობ და მგელი ვაფშე ვერ დაგვეწევა. ვა. კაი აზრია ხო იცი შენ? აბა. დავაი დავჯექით აბა. აი ეს პროჭი ბავშვები მაპოვნინა, მეტი არ მინდა. ეს რა ჯანდაბას დავეჯახეთ არის კაცო? აუ, მგელია უეჭველი. რაო, რა მგელი კაცო? ვაიმე. რამის ფერია ვარ. ნიუტონ მოკლე ბიჭო. გაჭყლიდე. მოკი. ისე მგელის რა ეტყობოდა იმას? ისე მგელი აი. ნელა იარე შენ ნელა იარე შენ კაცო. გვატარე. მშვიდობით გვატარე. რა ნელა ვიარო ბიჭო ბავშვები და მანქანაზე ვდივარ ჩემი დედა. ფუ, კაროჩე, გადავედით, გადავედით. ვაფშე დაველოდოთ ჯერ ის თვალიც არ გამოჩენილა. წავედით ვაფშე, ნიუტონ შენ გააჯვი ვაფშე დანახვა არ მინდა შენ. ვაფშე არ დამინახო თვალი. დაეძინა იმ აუ თქვენ ხო აპატარაკეთ ორივე რა, აი ეს ბირჟავიკები გენემი თურმე ყოფილა სხვანაირი რა. მოგესალმებით პატარა ნაგვებო. კეთილი იყოს დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ თქვენი სიზმრის თამაშებში დაბრუნება. მოიგე ფიცრებზე. მონაწილეებს უთხოვ განათებულ აი, ახლა ამოჩნდება თქვენს გვერდებში ფიცრები. რა ქნა? დადგეთ. გაგწოვა. რას ქვია გაგწოვა? რას ქვია და არა, არ მინდა თამაში. თქვენ განმარცხებამ შეეგებეთ იქით მონაწილეებო, თქვენს წინაშეა თქვენი ძმაკაცი. ჭახან! გულის ზევი. რა ხდება? ჭახანის წინააღმდეგ უნდა ვითამაშოთ? გულის ზევ ჭახან თქვი რამე. ე გულის ზევ. გემისთვის მოემზადეთ ბიჭო. ჰი ჭახანა აუ ბიჭო. რა გვიფოზა თვალის გვიგები არა ბიჭო, თვალები არა. ფიშლა აკონტროლებს. აუ დიშლა. ვა რა ხდება? აუ რა ცუდად მუშაობს ესეც არა. წესები ასეთია. აი აქ უნდა ითამაშოთ ხმე. პლატფორმაზე კამათელი უნდა გააგონო. მივა. კამათელზე გამოსახული ციფრი განაპირობებს იმას, თუ რამდენი ნაბიჯი წაიწევთ წინ. თუ კამათელზე ამოვა ციფრი 3, ეს ნიშნავს, რომ წინ სამს ვეძ ჯერ უნდა გადააბიჯოთ თუ ამოვა 4, ოთხს ვეძ და ასე რომ ფეხი აღარ გაითვალისწინეთ, რომ ზოგიერთ სვეტში საფრთხეა დამავალი. ზოგიერთში კი დახმარება. ის გუნდი გაიმარჯვებს, რომელიც პლატფორმის ბოლოში განთავსებულ თოკს მოქაჭავს. მოემზადეთ სიკვდილისთვის, თქვენ საცოდავებო თქვენა. ხოლო თუ თამაშს მოიგებთ, სიზმრიდან ვეღარ გავალთ. ანუ თქვენი ოპონენტები ამ სამყაროდან გაქრებიან. რა? გაბწოვა! ბიჭო! ანუ ეს რას ნიშნავს? ჭახანას მოკვლა არ მინდა. ბიჭო! მაგაზე თქვენს ადგილას არ ბიჭო, თქვენ რა. ვაგაცინებთ. რა მაცინებს კაცო, ამ თვალს გონია რომ ახლა ნაცნობებს გვახვედრებს და ვითომ თამაშის მოგვერიდება რამე რო არ დაუშალოთ იმას. დღეს. რა მერე ბიჭო, ჩვენ კი ფელი გვეთამაშება, სოფლის გასასვლელთან რო სახეს ავაძრობ ბიჭო. აუ ხო, და მერე? რა მერე ბიჭო, წიფელი ეს დედაც არ მომტყა, სახეს გავაძრობ. მაინც არაფერი არ იქნება. მოთამაშეებო მოემზადეთ. თამაში ხუთ წამში დაიწყება. 5 4 3 2 1. ბაჭო, იცოდე რამე მაღალი ციფრი გააგორე. დასვი, დასვი. ბაუ. გადაადგი ფეხი სამჯერ. მე ცომი და ორი. აა, ამან თუ გვიყვება ჩვენ წინ დაურებად გადავიქცევით. რა ვქნათ? ვაიმე! რა, ვუი. ა, დოჟრა. ბიგი! შედი შლაინ დაურვა. შედი შლა. გაგწოვე თუ არა? არა, ხო, ოღონდ ეგ სიტყვა არ ჩაიხვიო. დიშლა. აბა, რაღაცე. ბან. გიორგი თევზაძე! დახმარებაში პაატა ფერდიაშვილი ამოვიდა ბიჭო, რა მინდა ჩემი მოთმინება დამთავრდა. უნდა შემოვიდე ამ აღამ შენში. დღემდე ბარიერა. თქვენ აგავო ბავშვებო. კიდე კაი, დოჟრაჟი მაქვს, თორე პაჭოს იმედზე კი ვიქნებოდით უკვე გაწოვილები. შეგეცპოლიკ. შეგეცპოლიკ. ჩვენი ჯერია მიდი გააგვარე, აუ, წინაზე ერთიანი. წინაზე ერთიანი გავაგვარეთ, ცოტა ნერვიულობ. ჩაი ვაფშე მე გავაგორე მეგრული ყბარი მაინც სხვა რა ბიჭო? რა გინდა კაცო გავაგორებ ფაცად. მოკეტე რა. არ გისო არ მოკეტე შენ თავს დააბრალე, მიდი გააგორე. ეს ყურადღებით გაგორება რას ნიშნავს? რა და გული რო დაატანო. მოეტა ეგ კამათელი. მოიწი. ფუ ფუ. მიდი აბა. მიდი აბა. ბინ. ფუ. აუ, კიდე ერთიანი დასვა ამ გიჟმა. ჩემი შენ რო დააფუფუე, ზედ მაგის ბრალია. მაგის ბრალია. აა, წამაგეთ გონი მოგვეტყნა პატრონი. ყბათო! ბიჭო, მიდი. მიდი, მიდი, მიდი ბიჭო, მიდი ბიჭო, მიდი, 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 ჰა, მიდი, მიდი, ნუ შემჭამე. მიდი, პოლიკ ნუ შემყარე. Yes! Yes! ბაჭო, მოვიგეთ, მოვიგეთ ბიჭო. ჰა, მოკაჩე თოკი. Yeah. როგორ მოვქაჩო? თვალმა თქვა რომ მე ამას არ ჭახანა წააგებს საერთოდ გაქრებაო. არ გავაკეთე. რატო? რა მერე იდიოტო, ჭახანას არ მოკლავ. შენ ტვინი ხო არ გაგეწოვა ბიჭო? შენ თუ არა თვითონ მოკლავს უეჭველი. რატო? რა დავაშავ? ჭახანას მე არ მოკლა ჩვენ თუ დაგავიწყლა ჩვენი ბავშვობის მეგობარია. ეგ ბავშვობის მეგობარი იქნება, ზუსტად ვინც გაგაზრობს სახეს. შენ თვითონ არ თქვი, თვალის დიშლამ გაუჩალიჩა, ანუ ვერ აზროვნებს. ანუ ჩვენი სიცოცხლეც სულ ფეხებზე კიდია. პოლი, ჩვენს მეგობარს არ მოკლავ. ნუ გაიტლიკე ენა ბიჭო, სენტიმენტების დროა ახლა. გუდია რომ ჭახან. ეხ. ვიცი რომ გესმის. ვიცი რომ არაფერს დამიშავე. ამ გონების კონტროლს დაძლევ და მერე გესმის, მაგრამ პირობას გაძლევ რომ მრგოლების სტატუსს მე თვითონ გაგიკეთებ და კრისტალბეთ ეროვნულ ლიგასაც სულ ერთად ვუყუროთ ხოლმე. მე ჩემს მეგობარს ვენდობ. არა, ამ სვლას ვტოვებ. არა! არა! არ გააკეთო. ახლა თუ ორი ამოვიდა წავაგეთ. მერე მეტყვი რა ჩაიხვირი ამ მეგრელებზე. სამივე და დაგვაგამონული. ბამ. სოკო. Yes! ერთიანი ამოვიდა ბიჭო! ღმერთი არსებობს! ღმერთი არსებობს! მოიცა დახმარება ამოვიდა. ეს ვინღარ? რა? აა, ჩაქუჩი ვარ! მოდი აქ! ბო! დავატირე. ეხ. ვახ, აი შენი ბრალია რა, რომ ვლაპარაკობ მომისმინე ხო შეიძლება. რატო არ დამეოდე? რა უნდა ვქნათ? თუ შენც მეორე მხარეს დგომა არ გინდა, გადაწყვეტილება მარტივი მისაღებია. მომენატრები. რაც არ უნდა იყოს შენი მეგრული ამბის ყველთვები მომენატრება. მეგრელო. შეგეცი ბაჭო. შეგეცი ბაჭო. თქვენი თამაში დასრულებულია. მოთამაშეებს გილოცავთ, თქვენ გაიმარჯვეთ. თავს გამარჯვებულად საერთოდ არ ვგრძნობ. ვახ, ვინ აკეთებს ამ ყველაფერს? ვინ ხარ ბიჭო? გამოჩნდი ვინ ხარ? რატომ აკეთებ ამას? რა ჯანდაბა გინდა? გაინტერესებს ამას ვინ და რატომ აკეთებს? შენ ის არ ხარ? მუზეუმში რო იყავი, რა ქვია ისა, ნეხვი თუ იხვი თუ ფსიხი? ხო, ფსიხი. შენ აქ რა გინდა? ეს ყველაფერი იმისთვის ხდება, რომ ამ პლანეტაზე სიცოცხლე დასრულდეს. ცხოვრება ბოროტი, დაუნდობელი და უმიზნოა. ეს თამაში კი ამ ყველაფრის გაცნობიერებაში დაგეხმარებათ. რა ებზბოდავ შენ რა შუაში ხარ ვაფშე? მითხარი პოლიკარპე, რა იმ სამყაროს ფასი, სადაც ბავშვები თავის გადასარჩენად საკუთარ მეგობრებს წირავენ? ოი, ფსიხო, რა გინდა გაგვაგებინე? ფსიხი დიდი ხანია აღარ მქვია. მე ხრინტატორი ვარ. რა? შენ? შენ აკეთებ ამ ყველაფერს? გამარჯვებას გილოცავთ. ახლა თქვენი გაღვიძების დროა. ეს თამაში კი მოიგეთ, მაგრამ ყოველთვის გახსოვდით. სიზმრებთან ფრთხილად. არ გააგო არ გისო და იცა? აუ რა გინდა კაცო? რა ახალი ტვინი დააყენე რა. ერთიანის გარდა ციფრი არ ამოსულა. სულ ერთიანები შეიძლება. დარჩათ მოგებამდე და ჩვენ ტვინი შეჭამე ძრეული გაგვოხედავ. აუ და რას თავაზობ? რას აუ ენა რა ახლა დევი. საშიკალკა გაქვს იმეს? აბა მოემზადეთ ბიჭო. გამოვა ვითომ? აბა ლობიო ჭამი არ გამოვა. ჭამი რა არ გამოვა? ანთე ბიჭო, ანთე. მიდი! გამძვრა! გამძვრა! თამაში ეს რა იყო? თქვენ აუცილებლად ცეცხლში ჩაგაგდებთ. დაგწვავთ. აბა ბიჭო! აუ საღოლე მაი რა მაგრად ჩავატარე. აბა რა გეგონათ ბიჭო, მეგრელკას თქვენ გამიჩალი ჩემი შეგეცდები. მე პოლიკა ვარ ან ჭიტება, შენ მე უკვე ძალიან. მე ტენკლერი ვარ, სატეფლერი ვარ, შეგადაგისხლიდავ. მე ბიჭო, მე შეშალო, მე დევი ვარ. პატარა კუჭა, კუჭი ვარ ძალიან. მაგარი. შეგეცდები. მეგრელები ბრალია. დათარსულები. დათარსულების სერია ნაწილი 2. კრისტალ ეროვნული.